ნაც ჯალათები და პრეზიდენტი ზურაბიშვილი. აი ამ ისტორიულ დღეს და ამ ისტორიულ მოვლენას და საერთოდ ჩვენი ნაკრების ირგვლივ არსებულ სიტუაციას, რომ ვცდილობს რომ რაღაცნაირად დისონანსი შეიტანოს ამ სიხარულში. ესე იგი, ფეხბურთის ფედერაციამ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც გამარჯვება იქნა მიღწეული საბერძნეთთან მატჩის დროს, მიაწოდა სია, ვინ უნდა დაჯილდოვდეს ღირსების ორდენით აი ამ ჩვენი შეხვედრების შემდეგ. ამ ქალბატონმა არც აცია, არც აცხელა და ადგა და იქიდან ზოგი ამოიღო, ზოგი ჩასვა, ფეხბურთის ფედერაციის ზოგი წარმომადგენელი ამოიღო, ზოგი შეიყვანა. ესე იგი, ეს ქალი ვითომ რამე გაეგებოდეს ამ ფეხბურთის ჯერ ერთიც. ესე იგი, ეხლა აქამდე უნდა დაეჯილდოვებინათ ეს და ეხლა ლაპარაკობს მე 2 სექტემბერში ვაპირებო დიდი რაღაცა დღესასწაულის მოწყობასო და ამ დროს სექტემბერში ყველა თავის კლუბებშია და ძალიანაც რო უნდოდეს ვინმეს ვერავის ვერ დააჯილდოვებს, იმიტომ რომ ყველა ჩვენი ლეგიონერი ამ დროს არის უკვე უცხოეთში. და ესე იგი, ეს არის სამარცხვინო არსება. ეს არის სამარცხვინო ქალი, რომელსაც ესე იგი ყველაფერში რაღაცა რო დისონანსი, ესე იგი რო შეუტანოს მთავრობამ, მაგალითად ხელმოსაწერად აფხაზეთის და იმისი რა ქვია ცხინვალის დაბრუნების საკითხი და ხელმოსაწერად თქვენი საჭირო ხელს არ მოაწერს, იმიტომ რომ იტყვის რომ არ მინდა ამათი დაბრუნებული სოხუმი და ცხინვალო. ეს ავადმყოფი ქალი და ამის გამო არის აჟიოტაჟი შექმნილი. ესე იგი არაფერი წმინდა არ არსებობს და ამას აყვა, ესე იგი ეს ნაც მედიაც და იგივე ტონუში აგზელებს აი რიტორიკას. პრეზიდენტს ბრალსდებენ რომ ღირსების ორდენით დასაჯილდოვებლების სიიდან ფეხბურთის ფედერაციის რამდენიმე თანამშრომელი ამოიღო, რაც ნაკრების შეურაცხყოფა. გავიარეთ კონსულტაციები ფეხბურთის ფედერაციასთან, ნაკრებთან, იმისათვის რომ გუნჩი რაიმე ტიპის უკმაყოფილება არ გამოიწვია წარდგინებას, რომ არ მოხდარიყო რაღაცა დიფერენცირება. ძალიან სამწუხაროა ის, რომ პრეზიდენტმა გადაწყვიტა ამ სიიდან კონკრეტული გვარების ამოღება. უბრალოდ გაუგებარია ასეთი დამოკიდებულება, რას ემსახურება ეს ყველაფერი. სკანდალი არაფრის გამო ერთ კვირაზე მეტია გრძელდება. დღეს უკვე მნიშვნელოვანი მატჩის წინ ფეხბურთის ფედერაციამ თქვა, რომ ღირსების ორდენებს პრეზიდენტისგან მხოლოდ პრემიერის დაწერილი სიის შემადგენლობით მიიღებენ. ჩნდება კითხვა, სკანდალის აგორებამდე დაუკავშირდა თუ არა ვინმე პრეზიდენტის ადმინისტრაციას დეტალების გასარკვევად. ვინც ჩვენი ეროვნული ნაკრების ერთობას და დისკრედიტაციას ეწევა, ეს არის პრეზიდენტი და თვითონ მისი ადმინისტრაცია იმ განკარგულებებით, რომელიც იქნა გამოქვეყნებული. ჩვენ ხო არაფერს არ ვიგონებ. ცდელობა არის ყოველ შემთხვევაში, რომ დაიყოს რაღაც ადამიანებად და ვიღაცას მიცენ, ვიღაცა არ მიცენ, ყველაფერი შესაძლებელი, ვიღაცა შეიძლება შეცდომა მოუვიდა, მაგრამ ამის აღიარებაა მთავარი და არა ის, რომ გამოხვიდე და პოლიტიკური განცხადებებით ვიღაცა დაადანაშაულო, რომ ვიღაცა ვიღაცას აპირისპირებს. სამარცხვინოა უბრალოდ. გამოდი თქვი შედავოცნო, რომ შეცდომა მომივიდა და ნუ ჩვენი პრობლემაა, ხო? ნახო, ერთი გუნდი გაუგებარი კრიტერიუმების მიხედვით, ეს რა თქმა უნდა ვისგან, ვისგან და პრეზიდენტისგან, რომელიც ასე უწერია კონსტიტუციაში, უნდა იყოს გამაერთიანებელი, შემაკავშირებელი და გარკვეული ჰარმონიის დამამკვიდრებელი საზოგადოებაში, მისგან ეს გადაწყვეტილება მისთვისვეა საზიანო. საქართველო ევროპაზე ისტორიული მატჩი წინ, რაში შეჭდება ქართულ ოცნებას პრეზიდენტთან დაპირისპირება და ფეხბურთელების პოლიტიკურ კინკლაობაში. ოფი ჟურნალისტი კიდე იმ აზრი ვერ გამოაქვს საერთოდ არსებული სიტუაციიდან, რაში აწყობს. ესე იგი, თავრობას ადანაშაულებენ იმაში თურმე რომ დაპირისპირებას უწყობს ხელს პრეზიდენტს, რომელსაც აქამდე უნდა დაეჯილდოვებინა და არ დააჯილდოვა და თან კიდე ამოიღო ფედერაციის მიერ მიწოდებული სიიდან ხალხი, იმის მაგივრად პრეზიდენტის კრიტიკა იყოს, იმიტომ რომ იმ გამარჯვებაში იქ მწორთნელიც არის რაღაც გარკვეულწილად, კი არა და გარკვეულწილად კი არა, დიდი დამსახურებით და თითეული აი ამ ფედერაციის წარმომადგენელი, რომელმაც ამ დიდ გამარჯვებაში მიიღო მონაწილეობა, ყველა დასაჯილდოვება. ამან ადგა და გაყო ეს ყველაფერი. ეშმაკი ყობს ღმერთი აერთიანებსო და ეს ავადმყოფები კიდე აზრი ვერ გამოაქვთ რა შექმნილი სიტუაციიდან. აი ყველა აი იმის ეხლა მთელი ქვეყანა უნდა იყოს გაერთიანებული ხვალინდელი დღის ირგვლივ. იმიტომ რომ აი ამას შენატრო და არა მარტო ჩვენი თაობა, არამედ უდიდესი ქართველი ფეხბურთელები, რომლებიც თბილისის დინამოში თამაშობდნენ, იმიტომ ყოველას ოცნება იყო საქართველოს ნაკრების ფორმა წმოდა და გასულიყვნენ ასეთ ტურნირებზე. და ესენი ეხლა
რას პროვოკაციებს აწყობენ ხედავთ. ეხლა ხვალ დარწმუნებული ვარ, ხვალაც იქნება გარკვეული პროვოკაცია. იმის მაგივრად რომ ზოგიერთმა მაგალითად საქართველოს იყვირო სტადიონზე, დაიწყება პუტინ ხუი ლო და რაღაც ამდაგვარი რაღაცების ძახილი. ესენი ხო ავანტყოფები არიან. ესენი ხო ჭკუა გადასული ხალხი არიან. ყველაფრის ჩაშლა უნდათ. ეხლა დაგეგმილი არის იქ მიღება გერმანიაში ამ ნაკრების წარმატებასთან დაკავშირებით და ზოგიერთი გამოვიდა მომღერალი, მე არ მივიღებ მონაწილეობას. შედალოცილო, შენ იქ იმ სამთავრობო რაღაცა წეულებაზე კი არაპირებ გამოსვლას. ეს არის ქვეყნის საიმიჯო გარკვეულწილად ღონისძიება, სადაც ადამიანები თავს იყრიან, იმიტომ რომ გარკვეულწილად აჩვენონ საქართველოს სახე, როგორ ხდება საქართველო აი ამ დიდ ფორუმს. აი ყველაფრისგან შეუძლიათ ესე იგი პრობლემა შექმნათ. სიხარულშიც კი შეიძლება რომ პრობლემები შეგიქმნათ და ამის სათავე არის აი ეს დასავლეთის აგენტურა. ამიტომ არის სანამ ესენი არ ამოიძირკვებიან, სანამ ესენი არ განადგურდებიან, საქართველოს ვერც აფხაზეთს ვერ დაიზრუნებს, ვერც სამაჩაბლოს, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი რომელსაც ესე იგი რაღაცა ფუნქცია აქვს, ხოლო ხელის მოწერის არავინ არ თხოვს, არც ეკონომიკურ სიტუაციას, არც პოლიტიკურ, ფორმალობა მისი პრეზიდენტობა, არავინ არაფერს არ თხოვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც პრობლემებს ქმნის ეს არარაობა. ესა და მე როდესაც ამაზე ვლაპარაკობდი, ეს რაც იყო მაშინ აი ქალბატონია ესეთი ტონალობით ვლაპარაკობ, დღეს თვითონ როგორ ამკობენ ზურაბიშვილს ჩვენ ვხედავთ. მაგრამ მიუხედავად ამისა, იმედი გვაქვს, რომ ეს შექმნილი გაუგებრობა ასახვას არ პოვებს ხვალინდელ თამაშთან დაკავშირებით და ხვალ ღირსეული გულშემატკივრობა იქნება და იქ საქართველოს ძახილი იქნება და არა რაღაცა სულელური პოლიტიკური რაღაც გარკვეულწილად განცხადებებისა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აი ამ დღესთან დაკავშირებით, აი როდესაც გამოკითხვა ჩატარდა, მთელი რუსეთი საქართველოს გულშემატკივრობს. ამე აი გამოკითხვა ჩატარდა აი სპორტულ წრეებში, ფეხბურთელებში, კომენტატორებში, ჩვენ გულშემატკივრობს რუსები და ჩვენ იქ ვაგინებთ რუსებს სტადიონზე და აქაც. ეხა იმ დღეს, ეხა ეს მინდა სხვა თემაზე გადავიდე, ერთ-ერთმა ოდიოზურმა ჟურნალისტმა დაწერა რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში, რუსთავეზე გავიარეო და ესე იგი ვიღაცაო რუსულ სიმღერას უკრავდაო, მივარდიო და უთხარიო როგორ უკრავ რუსულ სიმღერას. აი ფაშისტები. თანამ ესე იგი ტურისტული სეზონი პიკში არის და ჯერ ეგერთი რუსულ სიმღერას უკრავენ ბელორუსებიც, ყაზახებიც, ყირგიზებიც, უზბეკებიც, რუსულად მღერიან სომხებიც, აზერბაიჯანელ. ეხლა როგორ უნდა გაარკვიო ჯერ რუსია თუ მაგალითად იქ ყაზახი თუ ბელორუსი? და მივიდა ეს შლეგი ქალბატონი და მივიდა და იქა ის კაჩავი დაიწყო თავისი ჭკუით, რომ აი როგორ ესე იგი. და ესენი არიან ფაშისტები, თანამედროვე ფაშისტები. ამათ ეზიზღებათ ყველაფერი ის, რამაც შეიძლება ჩვენ გაგვაერთიანოს, რამაც შეიძლება ჩვენ მიგვიყვანოს ქვეყნის სუვერენიტეტამდე. და ამიტომაც არიან გამწარებულები, სიხარულშიც კი გვეზიარებიან და პრობლემებს გვიქმნიან. სიხარულშიც და გამარჯვებაშიც კი რაღაცა დისონანსი შეაქვთ. აი ეს არის ამათი დღის წესრიგი.